და გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბავით განაგზავნებთ ევროკავშირი ეგვიპტის პრეზიდენტად მოჰამედ მორსის არჩევას მიესალმება და ეგვიპტელ ხალხს არჩევნების დემოკრატიულად ჩატარებას ულოცავს. ეგვიპტის პოლიტიკურ მოვლენებზე კომენტარი საგარეო საქმეთა მინისტრებმა ლუქსემბურგში მიმდინარე მინისტერიალზე გააკეთეს. ევროპელმა დიპლომატებმა ახალ პრეზიდენტს დემოკრატიული პროცესის გაგრძელებისკენ მოუწოდეს და ეგვიპტესთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვეს. მოჰამედ მორსი მუბარაკის 30-წლიანი მმართველობის შემდეგ ეგვიპტის პირველი დემოკრატიული გზით არჩეული პრეზიდენტი გახდა. Democratic process and we wish well. ეგვიპტელ ხალხს დემოკრატიული პროცესის მშვიდობიანად ჩატარებას ულოცავთ. ახალ პრეზიდენტს კი წარმატებებს უსურვებთ. ეგვიპტის მეგობრებისთვის აქ ევროპასა და დიდ ბრიტანეთში მნიშვნელოვანია ეგვიპტეში გამჭვირვალე დემოკრატიული პროცესი და ის, რომ პრეზიდენტმა პირობა შეასრულოს და განსაკუთრებით დაიცვას ხალხთა და რელიგიური უმცირესობების უფლებები. Es geht darum, dass der demokratische Transformation. მნიშვნელოვანია, რომ ეგვიპტეში დემოკრატიული ტრანსფორმაციის პროცესი გაგრძელდეს. ჯერა, რომ ახალი პრეზიდენტი დემოკრატიისა და პლურალიზმის გზას გააგრძელებს. მივესალმები პრეზიდენტის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ მას სურს ყველა ეგვიპტელისა და რელიგიური ჯგუფის პრეზიდენტი იყოს. ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ლუქსემბურგში სირიის წინააღმდეგ სანქციების გასამკაცრებლად შეიკრიბნენ. ევროპელმა დიპლომატებმა სირიის მიერ თურქული ავიაგამანადგურებლის ჩამოგდების ფაქტი ერთხმად დაგმეს. თურქეთს კი თავის შეკავება უჩიეს. ოფიციალური ანკარა ამტკიცებს, რომ სამხედრო თვითმფრინავი საერთაშორისო საჰაერო სივრცეში იმყოფებოდა, როდესაც სირიელმა სამხედროებმა ჩამოაგდეს. ამ ინციდენტის განსახილველად თურქეთის მოთხოვნით ხვალ ნატო საბჭოს სხდომაა დაგეგმილი. სამხრეთ კორეაში სეული ვაშინგტონის ერთობლივი წრთნის დროს ამერიკელმა სამხედროებმა ჩრდილო კორეის დროშა სამიზნედ გამოიყენეს. ავიაგამანადგურებლებმა მთის ფერდობი დაბომბეს, სადაც ფხენიანის ეროვნული სიმბოლიკა იყო გამოსახული. მომხდარ ჩრდილო კორეა პროვოკაცია დაფასებს. კორეის ომის 62 წლის თავთან დაკავშირებით სამხრეთ კორეაში ფართომასშტაბიანი სამხედრო სწავლება მიმდინარეობს. წრთნაში 3000-ზე მეტი სამხედრო, 39 საბრძოლო ხომალდი და 27 სამხედრო თვითმფრინავია ჩართული. Иван Ульянын ეს წრთნა რეალურ საბრძოლო პირობებთან მაქსიმალურად არის მიახლოვებული. ეს არის კომბინირებული სწავლება, სადაც სადესანტო ჯგუფი მონაწილეობს. პროვოკაციის შემთხვევაში ეს ადეკვატურ პასუხს გავცემთ. კოლორადოს შტატში ხანძარი უკონტროლო გახდა. სტიქიის ზონიდან უკვე 11000 ადამიანია გაყვანილი. ცეცხლის გავრცელება ძლიერი სიცხე და ქარის უწყობს ხელს. ხანძარი პოპულარულ საზაფხულო ბანაკს პაიკი პიქსაც ემუქრება. ამ დროისთვის ცეცხლმა 1000-ზე მეტი ჰექტარი ტყის ფარდობი გაანადგურა. კოლორადოს შტატში ხანძრის 8 კერაა დაფიქსირებული. ლონდონის აუქციონზე მაჰათმა განდის პირადი დოკუმენტები გაიყიდება. წერილები, უძველესი ნივთები და ფოტოები ინდოეთის ლიდერის სამხრეთ აფრიკაში ყოფნის პერიოდს უკავშირდება. წლების განმავლობაში ეს დოკუმენტები განდის მეგობრების ოჯახებში ინახებოდა. პირადი ნივთები აუქციონზე სავარაუდოდ $1,000,000 გაიყიდება.